ნინო როსტიაშვილის ლექსი მრუდე ფიქრები. კითხულობს ავტორი. დეკემბერია. ზამთარი მკაცრობს. ნაკადულები ვეღარ რაკრაკობს. ალბათ ძალიან სცივად ბეღურებს. ხამე ძაღლიც კი აღარ გუშაგობს. კაცი მშიერი გაყურებს ქუჩას. ქუჩა სავსეა და ცარიელი. ხანდახან ვიღაც ჩაუგდებს ხურდას. თვის ბოლო მოდის. ეყოფა ქირას. ჩაიქნევს ხელს და გაჰყვება შუკას. არ ეყოფა და გადაჰკრავს ასგრამს. მრუდე ფიქრები აეკვია და იქნება ხვალე. ტუჩზე იკვია.